მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. დღეს პარასკევია, 19 საათი და 30 წუთი. ჩვენ კვლავ ეთერში ვართ და დღევანდელი თემა გადაცემის იქნება შრომითი უფლებები. შეგახსენებთ სტუდიაში ტელეფონის ნომერს 25 და გადაცემის სტუმარია საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების იურისტი, ადვოკატი ქალბატონი თამარ სურმავა. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ეს ბოლო პერიოდი კი არა და საერთოდ შრომითი უფლებები საკმაოდ მტკივნეულია როგორც საქართველოში, ისევე საქართველოს ფარგლებს გარეთ, განსაკუთრებით ჩვენთან. ძალიან ბევრი დარღვევა ხდება. საზოგადოება ლაპარაკობს ამას, ტელევიზია, რადიო, გაზეთი, რა ვიცი, ყველაფერი და რამდენად ვითომ შეიცვალა წინა წლებში 2013-ში თუ 2014-ში, როცა შეიცვალა ეს ახალი შრომის კოდექსი, მივიღეთ, შეიძლება რაღაცით მეტია, იმაზე რაღაცით უკეთესია, მაგრამ რეალურად რამდენად იცავს ეს რამდენად არის დაცული დასაქმებულის უფლებები ამაზე ზოგადად რომ გითხრათ და შემდგომ განვაგრძოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. ეს არის საკითხი, რომელიც პრაქტიკულად საქართველოში ყველა ოჯახს ეხება. იქ სადაც ყავს დასაქმებული ადამიანი და ყოველ ფეხის ნაბიჯზე ხვდებით შრომითი უფლებების შელახვას. რიგ შემთხვევაში დასაქმებულებისთვის ცნობილია, რომ ინახება მათი უფლებები, რიგ შემთხვევაში ცნობიერების დონე სამწუხაროდ არ არის იმხელა, რომ მათთვისაც მათ ჰქონდეთ ინფორმაცია სრულად, რა უფლებები გააჩნიათ და კონკრეტულ შემთხვევაში აქვს თუ არა დამსაქმებლის მხრიდან მათი უფლებების შელახვას ადგილი. შეგვიძლია თავისუფლად თქვა და აღვნიშნო, რომ 2013 წელს შრომის კოდექსში შეტანილმა ცვლილებებმა დასაქმებულის სამართლებრივი თვალსაზრისით დასაქმებულის მდგომარეობა არსებითად გააუმჯობესა. ბუნებრივია ეს არ არის ის შრომის კოდექსი, რომელიც შეიძლება მორგებული იყოს საერთაშორისო სტანდარტებს. დღეის მდგომარეობისაც არის ძალიან ბევრი პრობლემა იგივე შრომის კოდექსში. დახვეწის კუთხით ნამდვილად დასახვეწია პროფკავშირების გაერთიანებას. ქონდა ჩვენ კანონპროექტი თავის დროზე წარდგენილი, რომელიც ნაწილიც გათვალისწინებულია იგივე მოქმედ შრომის კოდექსში, თუმცა გვაქვს მთელი რიგი შენიშვნები აღნიშნულ დოკუმენტთან მიმართებით. თუმცა რეალობა ერთია, რეალობა კი გვაქვს მოცემულობა გვაქვს ასეთი, რომ დღეის მდგომარეობით შესაძლებელია დასაქმებულს სამართლებრივი ბაზა აქვს იმისთვის, რომ დაიცვას საკუთარი შრომის უფლებები. თუმცა იმისათვის, რომ დაიცვას დასაქმებულმა საკუთარი უფლებები, აუცილებელია, რომ იცოდეს რა უფლებები გააჩნია. მაგალითისათვის, ყველამ უნდა იცოდეს, რომ აუცილებელია და საკანონმდებლო მოთხოვნაა გარდა ერთი გამონაკლისისა, რომ მათ ეკუთვნით წერილობითი ფორმით ხელშეკრულება და სადაც აბსოლუტურად დეტალურად უნდა იყოს გაწერილი, თუ რა სახის სამუშაოს ასრულებს, რა არის მათი ანაზღაურება, ზეგანაკვეთურად ნამუშევარი სამუშაოსთვის რა ანაზღაურება უნდა მიიღოს და ბევრი დეტალი, რომელიც ასევე კანონმდებლობით გათვალისწინებულია. ყველამ უნდა იცოდეს ის, რომ მაგალითისათვის მათ ეკუთვნით წელიწადში შვებულება 24 სამუშაო დღის ოდენობით და თუ დამსაქმებელი აღნიშნული უფლების გამოყენებაში ხელს უშლის, რა სახის კონტრაქტზეც არ უნდა ქონდეს ხელი მოწერილი, ეს მაინც ეკუთვნის მაგალითისათვის ზეგანაკვეთურად ნამუშევარი სამუშაოსთვის გაზრდილი ოდენობით ტარიფი. ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ბიულეტენზე ყოფნის პერიოდში მათ ეკუთვნის შესაბამისი ანაზღაურება. უბრალოდ მოცემულობა გვაქვს ისეთი, როდესაც ჩვენ ამ და სხვა უფლებების შელახვის არაერთი ფაქტი გვაქვს, დასაქმებულები ხშირ შემთხვევაში იძულებულები არიან თვალი დახვიჭრონ ასეთ ფაქტებზე და მოკლედ ვერ იწყებენ ბრძოლას მათი უფლებების დასაცავად. ამასაც რამდენიმე ფაქტორი უძღვის წინ, ხო? უფლებები რომ დავიცვათ და წავიდეთ სასამართლოში, ამას გარკვეული ფინანსური მხარდაჭერა და ხარჯები სჭირდება, რისი გაღების საშუალებაც დასაქმებულებს ძალიან ხშირად არ გააჩნიათ. მეორე მომენტი არის ის, რომ სასამართლოში წასვლა პირობითად ეს იმთავითვე ნიშნავს დამსაქმებელთან ურთიერთობის პირობითად დაძაბვას, რამაც შეიძლება უფრო რთული შედეგი გამოიწვიოს და ამიტომ დასაქმებული ისევ ამბობს, რომ მოდი დავხუჭოთ თვალი ამ პრობლემებზე. რა პირობითად იძაბება სიტუაცია უკვე. კი ბატონო, ანუ გვაქვს დავა ორ მხარეს შორის. რამდენად ხშირად მოგმართავენ და თუ ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ თქვენი კონსულტაციის შემდგომ, რასაც ახლა ამბობთ, გადაუფიქრებია პიროვნებას დასაქმებულს და უარი უთქვამს და შეგუებია თავის ბედს და საუბარში ალბათ ახლა ყველას ვერც გააკონტროლებთ და ვერც გაყვებით, მაგრამ რამდენად ხშირი ყოფილა ეს და ზოგადად რამდენად ბევრი ხალხი კი
მართალ მართალ. ყოველდღიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიკავშირდება და გამოთქვამს, ასე ვთქვათ, მათ შეხედულებებს და გთხოვენ კონსულტაციას შრომითი უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით. ჩვენი ორგანიზაცია უკვე წლები აქტიურად არის დაკავებული საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების კუთხით შრომის უფლებებთან დაკავშირებით, ვატარებთ სხვადასხვა სახის შეხვედრებს, სემინარებს, ტრენინგებს, გვაქვს ეს უფასო კონსულტაციის სერვისი, სოციალური ქსელი იქნება თუ ასე ვთქვათ, უშუალოდ სატელეფონო კავშირი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ხალხამდე მივიდეს ის უფლებები, რაც მათ გააჩნიათ. შესაბამისად, მომართვიანობაც თანდათანობით ასევე იზრდება და დღეის მდგომარეობით, ასე ვთქვათ, ეს რიცხვი ყოველდღიურად მკვეთრად არის მომატებული. ჩვენ ასე ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს პრაქტიკულად ანალიზის გაკეთება იმ უფლებების დარღვევის ფაქტებზე, რომელიც პრაქტიკულად ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროს მოიცავს. დაწყებული როგორც აღვნიშნე იმ უფლებების დარღვევიდან დამთავრებული საერთოდ ხშირ შემთხვევაში პირად შეურაცხყოფასთან მიმართებითაც გვხდება ასე ვთქვათ დამსაქმებლის მხრიდან არაერთი დარღვევა, როდესაც პრაქტიკულად შეუძლებელს ხდის დასაქმებულისთვის სამუშაოს შესრულებას და ეს ხდება შემდგომში საფუძველი მისი განთავისუფლების. ამიტომ ჩვენ არა მხოლოდ კონსულტაციას ვუწევთ, არამედ მაქსიმალურად ვცდილობთ ბოლომდე მივიყვანოთ საქმე. ჩვენს დეპარტამენტში დასაქმებული იურისტები მაქსიმალურად არიან ჩართული და შემიძლია აღვნიშნო ის სტატისტიკა, რომელიც მოცემულ შემთხვევაში აღნიშნულ დავებში გვაქვს, მათ შორის იმ ცვლილებებიდან გამომდინარე, რომელიც მიღწეული იქნა დიდი ბრძოლის შედეგად 2013 წელს, პრაქტიკულად საქმეთა აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც სასამართლოში მიდის და სასამართლოში ვდაობთ, ეს იქნება სამსახურიდან განთავისუფლების ბრძანების ბათილაცობა და მოდით სანამ სასამართლომდე მივალთ, ერთი კითხვა მაქვს. მომსახურების სფეროში გვაქვს, ყველგან არის პრობლემა, მაგრამ უფრო მომსახურების სფეროში, რასაც მე ჩემ კლიენტებთან ერთად შევხვედრილ ვარ, დიდ სუპერმარკეტებში თუ როგორ ქვიათ მაგათ, ასე ვთქვათ, დიდ იმაში მაღაზიებში, ასე ვთქვათ, სუპერმარკეტებში ეს უფრო მოწესრიგებულია და ცვლებშია. ცვლების მხრივ ამბობ, ანუ რამდენი საათი უნდა იმუშაოს დასაქმებულმა. მაგრამ გვაქვს აი ესეთი რიგითი მაღაზიები, რომლებიც უფრო მეტია, უბნის მაღაზიები, ისედაც ნებისმიერ მაღაზიაში, სადაც დილის 8-9 საათიდან იხსნება მაღაზია და ღამის 10-11 საათამდე მუშაობს. ეს პიროვნება, რომელიც მივიდა სადღაც 14-16 საათი გამოსდის, ხო? რომელიც ორჯერ მეტია კვირაში, 50-70-80 საათი გამოსდის კვირაში. ეს თუ შაბათ-კვირას დაისვენებს, მაგრამ როგორც ვიცი, არც ისვენებენ. აი მივიდა პიროვნება და თანახმა ამ პირობებზე, ну რაკნას თანახმა კი არ არის, მაგრამ სხვა საშუალება არ აქვს. ამ შემთხვევაში რა შეიძლება ვინ და როგორ უნდა გააკეთოს ან აიძულოს დამსაქმებელი, რომელსაც კიდევ შემდგომ ცალკე პრობლემები ექნება ალბათ. პირველი უნდა აღვნიშნო, რომ აი ვერ დაგეთანხმებით იმ მომენტში, როდესაც საუბრობთ, რომ აი დიდ სუპერმარკეტებში ეს პრობლემა ნაკლებადაა. პირიქით ძალიან თითქმის ყველა სავაჭრო ქსელი რო ავიღოთ დიდი სუპერმარკეტების, აი ასეთი შრომითი უფლებების შელახვის ძალიან დიდი რაოდენობით ფაქტებს ვაწყდებით. მათ შორის თქვენ ახლა კონკრეტულად შეეხეთ ზეგანაკვეთურად მუშაობის საკითხს. მე უბრალოდ რო ვთქვით, რომ იქ რაღაცებს აზიდინებენ და მუშად ამუშავებენ, ეგ ცალკე თემა არის. მათ შორის ზეგანაკვეთურ სამუშაოსთან ჩვენ არაერთი მოქალაქე მოსულა ჩვენთან, დღემდე გვაქვს წარმოებაში და ბევრი საქმე დამთავრებული გვაქვს მათ შორის. აი ასეთი ტიპის დავები, როდესაც ადამიანები არათუ მათზე დაკისრებულ სამუშაოს ასე ვთქვათ ასრულებენ, არამედ დაცვის ფუნქციიდან დაწყებული კვირაში 60-70 საათით მუშაობით დამთავრებული, აი ყველა ამ თვალსაზრისით კი ბატონო, მათ შორის არაერთი საქმე გვაქვს დასრულებული წარმატებით მათ შორის ამ კუთხით, დღეის მდგომარეობითაც ასე ვთქვათ არაერთი დავა სასამართლოში მიმდინარე. საკითხი დგას შემდეგი სახით.
ყველამ ვიცით ის სოციალური ფონი, რომელშიც ქვეყანა მეუყოფება. ადამიანებს არ აქვს შემოსავალი და შესაბამისად იძულებულები არიან მივიდნენ და დამსაქმებელთან დაიწყოს მუშაობა კონკრეტული პირობებით. როგორც წესი, დასაქმებულს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ პირობები იქით წაუყენოს დამსაქმებელს და დღევანდელ რეალობაში სწორედ ეს ასე ვთქვათ ძლიერი დამსაქმებელი, რომელსაც ხელთ ყველა რესურსი გააჩნია, რომელიც შეიძლება იყოს დაწყებული ფინანსური და ნავთობებული ადამიანური თუ ასე შემდეგ, იძულებულს ხდის დასაქმებულს, მაგალითად დაიწყოს იმუშაოს კვირაში 60-70 საათი და ანაზღაურება მისცეს საშუალოდ პირობითად ავიღოთ 300 ლარი, სადაც ნაწილს ისევ ჯარიმებში ჩამოაკლებს და ისევ თვითონ დაიტოვებს ამ თანხებს. პირველი რაც უნდა გვახსოვდეს იგივე დასაქმებულებისათვის მინდა ვთქვა, რომ შრომის სამართალი და შრომის კანონმდებლობა იმით განსხვავდება სამოქალაქო ურთიერთობის სხვა სახეებისგან, რომ ეს არის დასაქმებულების დაცვის სამართალი. ანუ კანონმდებელმა იმთავითვე იცის, რომ დასაქმებული დამსაქმებელთან მიმართებით არის უფრო სუსტი მხარე და უფრო სუსტ მდგომარეობაში მყოფი. შესაბამისად, კანონი იმპერატიულად განსაზღვრავს იმ მოთხოვნებს, რომელიც დამსაქმებელმა უნდა დაიცვას. მაგალითისათვის, ხელშეკრულებაში შეიძლება იყოს გაწერილი, რომ კვირაში უნდა ვიმუშაოს 60 საათი და ეს არის სტანდარტულად მიღებული, ან 50 საათი პირობითად ავიღოთ და ამაში ვიღებ ანაზღაურებას 300 ლარს. მაშინ, როდესაც კანონმდებელი ამ დროს გვეუბნება, რომ თუ მაგალითისათვის იგივე სუპერმარკეტში ადამიანი 40 საათზე მეც მუშაობს, ასეთ შემთხვევაში მას თითოეული ნამუშევარი ზედმეტი საათი უნდა აუნაზღაურდეს გაზრდილი ტარიფით. ანუ იმთავითვე ის ხელშეკრულების პირობა, რომელთაც ადამიანი მიყავს სამუშაოს და თავიდანვე ეუბნება, რომ მოდი კვირაში იმუშავე 50-60 საათი, აიღებ ანაზღაურებას ამა და ამ ოდენობით, ეს არის იმთავითვე ბათილი და პირობითად დასაქმებულმა რომ მოითხოვოს დავის გაგრძელება ან ანაზღაურება შესაბამისად 40 კვირაში 40 საათზე მეტი რაც აქვს ნამუშევარი გაზრდილი ტარიფით, სასამართლო აბსოლუტურად დაუკმაყოფილებს ამ მოთხოვნას. უბრალოდ მეორე მომენტია და ჩვენ ალბათ მოყვება მე. ხო, მეორე მომენტია, რომ როგორც წესი, ახლა ჩვენი პრაქტიკაც ამას უწყის, რომ დასაქმებულები ძალიან ხშირად ერღვევათ უფლებების შვებულებასთან დაკავშირებით ორი სიტყვით აღნიშნავთ. კანონში გვიწერია, რომ წელიწადში ეკუთვნის დასაქმებულს ანაზღაურებადი შვებულება 24 სამუშაო დღის ოდენობით. პრაქტიკულად ძალიან ხშირ შემთხვევაში არ ეძლევათ საშუალება დასაქმებულებს ასე ვთქვათ ისარგებლო ნამუფლებით და ხშირად მოსულა ჩვენთან მოქალაქე და მაგალითად უთქვამს, რომ აგერ მე ხელშეკრულებაში მიწერია 14 სამუშაო დღე ანაზღაურებადი შვებულება და როგორ უნდა მოვითხოვო 24 სამუშაო დღე, მე ხო ამას დავთანხმდი. მაშინ როდესაც ეს მასე არ არის, რაც უნდა ეწეროს ხელშეკრულებაში, თუ ის როგორც აღნიშნეს შეუსაბამობაშია იმ სტანდარტებთან, რომელიც კანონმდებლობაც აქვს დაწესებული და ეს ჩვენთან მოქმედი სტანდარტებიც არის, შემიძლია ვთქვა, რომ მინიმალური სტანდარტები, ასეთ შემთხვევაში დასაქმებულს მაინც აქვს უფლება. თუმცა ჩდება კითხვა, შრომითი ურთიერთობის პირობებში რამდენად შესაძლებელია, როგორ შეიძლება იბრძოლოს დასაქმებულმა და როგორ მოახდინოს საკუთარი უფლებების დაცვა, ხო? ჩვენ შემთხვევაშიც, როდესაც ჩვენთან მოდიან მოქალაქეები, ჩვენი წევრი თუ არაწევრები, ძალიან უჭირთ იგივე სასამართლოში წასვლა, მაშინ როდესაც იმყოფებიან ჯერ კიდევ შრომით ურთიერთობაში. ვინაიდან ყველა იმეორებს ერთი და იგივე ფრაზას, რომ დამსაქმებელმა მათ უთხრა თუ არ მოგწონს ადექი და წადი. სტანდარტული ფრაზაა და ისიც მე მგონია შემთხვევა დამსაქმებელს მოუმართავს და კი მაგრამ როგორ გავუშვა ერთი თვე, ხო, რომ გავუგი ბერმა არც იცის რამდენი შეიძლება მიცეს, ვიღაცას გააკეთებინა ის მინიმუმ თუ მაქსიმალური მისთვის ის 14 დღე და მე ამაში, ანუ შვებულების თანხა ხო დასახდელი აქვს, ხო? ნორმალურად კანონის მიხედვით როგორც უნდა გაუშვა შვებულებაში. სხვა რომ მოიყვანოს იმ ერთი თვით, როცა ერთი კონსულტანტი ყავს თუ გამყიდველი, როგორც ქვია. იმასაც უნდა, ამიტომ ეს ზედმეტი ხარჯია და თუ სახელმწიფო დაავალდებულებს, მე დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ კერძო სექტორი იქნება თუ სადაც იქნება, რომ იმან ორმაგი 80 საათს თუ ამუშავებს 40 თუ 51 საათის მაგივრად, იმისთვისაც უკეთესი იქნება, რომ 2 წლში ამუშაოს ორი პიროვნება და იგივე ხელფასი გადაუხადოს, ვიდრე ერთი დაღალოს დილიდან საღამომდე, ხო? მაგრამ თავარი ეს პრობლემაა, რომ როგორ ვაიძულოთ დამსაქმებელი, რომ ეს გააკეთოს. ანუ ეს პრობლემა იმ თავითვე იდგა მაშინ, როდესაც შრომის კოდექსში შედიოდა, აი მაგალითად რაც აღნიშნეთ ზეგანაკვეთურ ნამუშევარ საათის ანაზღაურებასთან დაკავშირებით საკითხი გაზრდილი ტარიფით მომხდარიყო თუ არა, ან არ მოხდებოდა ისეთი შემთხვევა, როდესაც დამსაქმებლები მაგალითისათვის
ნახევარ განაკვეთზე დაასაქმებდნენ, ნაკლებ ხელფას გასცემდნენ და ასე შემდეგ. მოკლედ, საკითხი დგას შემდეგნაირად. დამსაქმებელი არის ასე ვთქვათ, ორგანიზაცია თუ სხვა დაწესებულება, რომელსაც გააჩნია რესურსი. ჩვენ იმის გამო, რომ დამსაქმებელმა მიიღოს მეტი მოგება, არ შეიძლება შევლახოთ დასაქმებულის უფლებები. ანუ და შრომითი დასაქმებულის შრომითი უფლებები არის მისი ისეთი კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები და თუ ჩვენ ვიტყვით რომ პრაქტიკულად ეს არ გვაინტერესებს და რა გავაკეთოთ ეს დამსაქმებელია და მისი ნება ასე ვთქვათ უპირატესია, ეს იქნება აბსოლუტურად ადამიანის უფლებებთან ზოგადად შეუსაბამო. ეს სტანდარტები ბუნებრივია არ არის საქართველოს მიერ დაწესებული, უფრო მეტი საქართველოში მოქმედების სტანდარტები გაცილებით დაბალია ვიდრე შრომის საერთაშორისო ორგანიზაციამ, რომელიც შრომითი უფლებების სფეროში ერთადერთი ორგანიზაცია მსოფლიოს მასშტაბით, რომელიც ადგენს სტანდარტებს და დააწესა, რომ მაგალითისათვის ადამიანის ნორმალური ფუნქციონირებისათვის, მისი ჯანმრთელობისათვის დაშვებული სტანდარტი შესაძლებელი იყოს ესა და ეს ოდენობით. ჩვენს კანონმდებლობაში შესაბამისად არის გაწერილი იგივე პირობითად რო ავიღოთ 40 საათი და რიგ შემთხვევებში ასე ვთქვათ, იქ სადაც უწყვეტი სამუშაო ციკლია და გარდაუვალ აუცილებლობას წარმოადგენს 48 საათიანი სამუშაო კვირა, ხო? ბუნებრივია ახლა ძალიან ბევრი შემთხვევა ხდება საქართველოში, უბედური შემთხვევები, ყველას გვესმის ხოლმე და ძალიან ხშირად არის მათ შორის ასეთი უბედური შემთხვევები, როდესაც გამოწვეული იმით, რომ ადამიანი მუშაობს გაცილებით მეც კვირაში, ვიდრე რეალურად მან შეიძლება იმუშაოს. ეხლა როგორ წარმოგვიდგენია ადამიანი, რომელიც კვირაში მძღოლია და მუშაობს 60-70 საათს, მას არ შეიძლება არ მოუვიდეს უბედური შემთხვევა, ხო? ეს პრაქტიკულად არის გამორიცხული. გარდა იმისა, რომ არსებობს ახლა ბუნებრივია სამუშაოები, სადაც ადამიანი კვირაში ამდენი მუშაობით იზიანებს მის ჯანმრთელობას, მაგრამ ძალიან ბევრ ქარხანა იქნება საწარმო თუ ასე შემდეგ, იგივე მძღოლზე, რომელზედაც საუბარი მაქვს, ზეგანაკვეთურმა მუშაობამ შეიძლება საერთოდ ფატალური შედეგიც გამოიწვიოს. ამიტომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში საერთოდ ზეგანაკვეთურად მუშაობის სტანდარტია დაწესებული, მაქსიმალური სტანდარტი, რომლის ზემოთაც მუშაობა არ შეიძლება. მარტო ანაზღაურება ხო არ არის, ხო შეიძლება გინაზღაურებდეს, მაგრამ რაღაც მოხდეს უბედური შემთხვევა. ხო, ეს იმ შემთხვევაში მძღოლს რო დაემართა ამის რამდენიმე თვის. კი ბატონო, ანუ ეს დაჟე იმ შემთხვევაში, როდესაც კარგი შემთხვევა გაქვს და გვინაზღაურებს. თუმცა ჩვენი რეალობა მოცემული ასეთია. როდესაც არც გინაზღაურებს და იძულებული ხარ იმუშაო, იმიტომ რომ სხვა გზა გამოსავალი შენ არ ახარ და ხშირ შემთხვევაში ასეთი სამუშაოების შესრულება ხდება ძალიან დაბალ ანაზღაურებაზე. მეორე საკითხია ასევე ანაზღაურების საკითხი. ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, რომ დამსაქმებელს შეუძლია ბერკეტი აქვს და მოახდინოს მაგალითად ხელფასის დაწევა. ყველა განვითარებულ თუ იგივე ისევ აღნიშნავ განვითარებად ქვეყანაში აი ორი სიტყვით ვიტყვი. მინიმალური ხელფასის დაწესება არის სტანდარტი, რომელიც პირდაპირ არის აუცილებელი ქვეყნისთვის. მათ შორის საქართველოშიც ძალიან ბევრმა საერთაშორისო კომპანიამ უარი თქვა შემოსვლაზე, უფრო სწორად გააპრობლემა ქვეყანაში შემოსვლა იმის გამო, რომ არ იყო დაწესებული მინიმალური ხელფასი. დღეს მდგომარეობით საქართველოში 99 წლის ბრძანებით გვაქვს მინიმალური ხელფასი თვეში 20 ლარის ოდენობით კერძო სექტორში. რაც იმთავითვე წარმოუდგენელია, იმთავითვე აბსურდია და ჩვენ რეალობასთან აბსოლუტურად მოწყვეტილია. 20 ლარზე ნაკლებს ვერ მიცემ. ხო, ანუ 20 ლარზე ნაკლებს ვერ მიცემ. მიცით რა მაინტერესებს, აი ხელფასზე კიდე მექნება ერთ შეკითხვა და ხელფასამდე ბევრ იგივე მომსახურების სფეროში სუპერმარკეტებში იღებენ რეკლამები მინახავს, სადაც იღებენ ხალხს. ძირითადად ახალგაზრდა გოგონები და ჭაბუკები არიან, რომლებიც ზოგი სალაროშიც კიზის. და იღებენ როგორც სტაჟიორს, თუ როგორ ქვია მაგათ პრაქტიკანტს თუ სტაჟიორს. და ორი კვირით მიიღებენ, მერე გაუშვებენ და ესე ტრიალებს როზე და ფულს არ აძლევენ. აი რა ქვია ამას? აი ხავე მოგახსენებთ ამ საკითხთან დაკავშირებით იგივე ჩვენს პოზიციას.
ესაც ერთ-ერთი პრობლემური საკითხია სტაჟირების საკითხი, ეგრეთ წოდებული სტაჟირების საკითხი. ხა ჩვენ საკანონმდებლო რეგულაციებით სტაჟირება საერთო ტერმინი არ არის მოცემული და არ გვაქვს გათვალისწინებული, ხო? სტაჟირება იგივე თუ ავიღებთ საერთაშორისო პრაქტიკასთან შეიძლება იყოს დამოკიდებული ადამიანის მიერ განათლების მიღებასთან, ანუ პროფესიულ განვითარებასთან დაკავშირებული. მაშინ, როდესაც ადამიანს ამუშავებ ისე, როგორც მაგალითისათვის ნებისმიერი რიგითი ადამიანი მუშაობს და აქ სწავლების კომპონენტი პრაქტიკულად არა გვაქვს და ძირითადად მუშაობის კომპონენტია, დაუშვებელია იგივე მივიჩნიოთ სტაჟირებად. ეს არის ჩვეულებრივად შრომა ანაზღაურების გარეშე, რასაც რეალურად ჩვენ ვაწყდებით. ეხლა თქვენ ბრძანეთ ორკვირიანი შემთხვევები, მაგრამ ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც ეს გაცილებით მეტია ვიდრე ორი კვირა და თვეების განმავლობაში ადამიანი ეგრეთ წოდებული სტაჟირების პირობებში მუშაობენ და მას არ ეძლევა ანაზღაურება. მე რამდენად სწორად აღვიქვავ ამას ალბათ დამეთანხმებით, თუ სტაჟირებაზეა, თქვათ, სალაროში უნდა იჯდეს მოლარე, ის უნდა იჯდეს გვერდზე და უნდა ასწავლიდეს ესე გააკეთე ეს მესმის რომ სტაჟირება. ან კონსულტანტი იდგეს ფეხზე რომ დგანან ხოლმე და მიმართულებას აძლევენ და ისიც უნდა იდგეს ვიღაც მასწავლებელი, რომელიც ასწავლის რომ ესე უნდა იმუშაო, მაგრამ ესეთი რამე არ ხდება და არსად არ მინახავს. ანუ ფაქტიურად ატყუებენ მოსახლეობას და რა შეიძლება გატარდეს ამ კუთხით ან შეიძლება შემოწმდეს თუ როგორ ხდება ეს. კი ბატონო, ჩვენ დავასახელეთ ძალიან ბევრი პრობლემა. ვთქვით რომ შრომით ურთიერთობებში ადამიანები, როდესაც სანამ სამსახურიდან განთავისუფლდებიან, ვერ მიდიან სასამართლოში, იმიტომ რომ ეშინიათ სამსახური საერთოდ დაკარგვა, ასე შემდეგ. შემიძლია ვთქვა, რომ საქართველო არის იმ თითზე ჩამოსათვლელ ქვეყანათა შორის, სადაც შრომის ინსპექცია იმ სახით რომელთაც უნდა არსებობდეს არ არსებობს. დღეს მდგომარეობით გვაქვს შრომის ინსპექცია, რომლის მანდატი ვრცელდება მხოლოდ და მხოლოდ შრომის უსაფრთხოების ნაწილში 2019 წლის სექტემბრიდან უკვე გავრცელდება ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროზე. ინსპექტორს ექნება დღის და ღამის ნებისმიერ მონაკვეთში საწარმოში შესვლის უფლება და იქ შრომის უსაფრთხოების შემოწმების უფლება, თუმცა მათი მანდატი არ ვრცელდება შრომით უფლებებზე. ანუ ყველაზე საერთაშორისო სტანდარტის მიერ დადგენილი და საერთაშორისო სტანდარტს რო ვსაუბრობ, ეს არ არის რაღაც აი ძალიან განვითარებულ ქვეყნებში, არამედ ნებისმიერ მათ შორის განვითარებად ქვეყნებში შრომის ინსპექცია, რომელიც ასევე შრომითი უფლებების დაცვის საკითხს ისწავლის, არის ერთ-ერთი ძირითადი მამოძრავებელი შრომითი ურთიერთობების რეგულაციის კუთხით. ანუ ის საკითხები და ეს პრობლემები ინდივიდუალურად დასაქმებულებს რომ არ წარმოაშვებს, რასაც წეგან ვსაუბრობდი, ამისათვის უნდა არსებობდეს შრომის ინსპექცია, რომელიცაც შეეძლება შევიდეს დაწესებულებაში საწარმოში, შეამოწმოს იქ დასაქმებულთა შრომითი უფლებები, რამდენად აქვს დადებული ხელშეკრულებები, ეძლევა თუ არა აშვებულებები, იღებენ თუ არა ანაზღაურებას ბიულეტენზე ყოფნის პერიოდისათვის, მუშაობენ თუ არა ზეგანაკვეთურად და ეძლევა თუ არა მათი ანაზღაურება და ასე შემდეგ. ანუ ეს მანდატი დღეს მდგომარეობით ქვეყანაში არ გააჩნია შრომის ინსპექციას და ამ კუთხით დასაქმებულები არიან პრაქტიკულად დაუცველები. რა გზა და რა გამოსავალი არსებობს მაშინ მათთვის, ხო? ანუ დღეს არ გვაქვს ამის კონტროლი. დღეს მდგომარეობით ნამდვილად არ შრომის ინსპექციას არ აქვს მანდატი შეამოწმოს და დააჯარიმოს მაგალითად დარღვევების გამოვლენის შემთხვევაში, ან გაფრთხილება მაინც მისცეს დამსაქმებელს, რომ დაიცვას ის მინიმალური სტანდარტი, რაც კანონით არის გათვალისწინებული. კი ბატონო, ეს შემთხვევები ძალიან ხშირია, მასიურია და ყველაზე ხშირად არის ხოლმე კითხვა, რა გავაკეთოთ, ვიცით, მაგალითისათვის ვიცი რა უფლებები გამაჩნია, ვიცი სასამართლო, თუმცა ჩემთვის ამ ეტაპზე მიუწვდომელია და ურთიერთობის გართულება არ მინდა დამსაქმებელთან, კიდევ უფრო მეტად ინდივიდუალურად, მაშინ რა შემიძლია გავაკეთო და როგორ შეიძლება დავიცვა ჩვენი უფლება, ხო? ამისათვის ამაზე გამოსავალი ნამდვილად არსებობს. მე აღვნიშნე, რომ დამსაქმებელს ხელში აქვს ყველა ბერკეტი. ფინანსურიდან დაწყებული, საერთოდ ყველა კუთხით. ერთადერთი რაც დასაქმებულებს გააჩნიათ, ეს არის მათი სოლიდარობა. და კოლექტიური ბრძოლა, ეხა ბრძოლა ისეთი ტერმინია, თუმცა ძალიან შეესაბამება იმ რეალობას, რომელშიც ჩვენი ქვეყანა იმყოფება, ეს არის ბრძოლა უფლებების დაცვისთვის. ძალიან ბევრ ორგანიზაციაში, სადაც პროფკავშირი არსებობს, შრომითი უფლებების დარღვევის შემთხვევები გაცილებით უფრო დაბალია და კოლექტიურად ორგანიზებული დასაქმებულებს მეტი შესაძლებლობა აქვთ დაიცვან თავიანთი შრომითი უფლებები.
ინდივიდუალურად ბრძოლა, ასე ვთქვათ, დავა დამსაქმებელთან ყველაზე ასე ვთქვათ, პრაქტიკულად ყველა შემთხვევაში მთავრდება ხოლმე იგივე შრომითი ურთიერთობის შესაბამისად შრომითი ურთიერთობის პირობებში, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ დასაქმებულია პირი დამსაქმებელთან მისი განთავისუფლებით, თუმცა დამსაქმებელს ვერ ექნება შესაძლებლობა, რომ მასობრივად ერთობლივად მთელი კოლექტივი გაანთავისუფლოს, ვინაიდან ეს პრობლემას თავად დამსაქმებელს შეუქმნის. ამიტომ პროფკავშირული ორგანიზაციის ჩამოყალიბება, რომელიც არის ორგანიზებულ დასაქმებულთა ჯგუფი, არის რეალური გამოსავალი იგივე დასაქმებულებისათვის, რათა კოლექტიურად ორგანიზებულად მოახდინონ მათი შრომითი უფლებების დაცვა და ამისი არაერთი კარგი მაგალითი გვქონია ჩვენ, სადაც აი ამ ორგანიზებულობამ, დასაქმებულების ორგანიზებულობამ შედეგი ძალიან კარგი მიგვაღწევინა ძალიან ბევრ ორგანიზაციაში, სადაც პროფკავშირი არსებობს კოლექტიური ხელშეკრულება, რაც ნიშნავს იმას, რომ დასაქმებულებს გარდა ინდივიდუალური ხელშეკრულებებისა გააჩნიათ კოლექტიური ხელშეკრულება, რომელიც მთლიანად ვრცელდება დასაქმებულებზე, რომლებიც პროფკავშირის წევრები არიან და ასევე მეორე მხარეს წარმოადგენს დამსაქმებელი და უფრო მეტი სტანდარტია, დაცვის უფრო მეტი სტანდარტია გათვალისწინებული. ეს შეიძლება შეეხებოდეს მაგალითისათვის ხელფასების მატების ტენდენციას, ეს შეიძლება იყოს სამუშაო, ასე ვთქვათ, შვებულების უფრო მეტი ასე დღეები ან ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკულად ყველა იმ საკითხზე დასაქმებულთა ერთობლივმა ბრძოლამ მათი უფლებებისთვის უფრო მაღალი სტანდარტი დაანერგინა დამსაქმებელს ვიდრე ინდივიდუალურად. ამიტომ აი გარდა ხელშეკრულებებით გათვალისწინებული უფლება მოვალეობებისა გვაქვს სამსახურები, სადაც ხელშეკრულება არ აქვს. ბევრია ესეთი პრაქტიკაში. რამდენად იცავს შრომის კანონმდებლობა ამ ხალხს, როდესაც რა თქმა უნდა დადასტურდეს, რომ რეალურად მუშაობს ეს პიროვნება იქ, ხო? როცა დადასტურებულია. კი ბატონო, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ კანონმდებელი ღიად ტოვებს ამ საკითხს, პირიქით სასამართლოსთან ურთიერთობაში როგორ ყოფილა პრაქტიკაში. კი ბატონო, ახლა მოგახსენებთ, მიუხედავად იმისა, თუ დასაქმებულს არ აქვს ხელი მოწერილი, ასე ვთქვათ, ინდივიდუალურ შრომით ხელშეკრულებაზე, მიუხედავად იმისა, რომ კანონი ამას ავალდებულებს მხარეებს და მოცემულ შემთხვევაში დამსაქმებელი ყავს ძლიერი მხარე, რომელიც დასაქმებული ძალიან რთულია რომ მოსთხოვო, რომ მაინდა-მაინც გამიფორმე ინდივიდუალური შრომითი ხელშეკრულება, მაშინ წინააღმდეგ შემთხვევაში სამსახურიდან წავალ. ეს მოცემულობა, ეს რეალობა ჩვენ ქვეყანაში არ აქვს, ხო? იმის გამომდინარე. კი ბატონო, ხო. აქედან გამომდინარე მაგას ვამბობ, რომ ასეთ შემთხვევაში ვრცელდება საკანონმდებლო რეგულაცია პირდაპირ. მიუხედავად იმისა, დასაქმებულს გაფორმებული აქვს თუ არა წერილობითი უფლებები, წერილობითი ხელშეკრულება, შრომითი კოდექსის გათვალისწინებული ყველა უფლება ვრცელდება მასზე. ამიტომ თუ ასე ვთქვათ, იგივე ამ გადაცემას უყურებს ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ გაფორმებული ხელშეკრულება, შრომითი ხელშეკრულება, ხელი არ უნდა ჩაიქნიოს არაფერზე, პირიქით. ასეთ შემთხვევაში კანონი მას იცავს, მას ეკუთვნის ყველა ის ბენეფიტები, ისარგებელი, რომელზედაც მე ვისაუბრე და ეს არის მხოლოდ მცირე ჩამონათვალი იმისა, რაც შეიძლება შრომით კოდექსის იყოს გათვალისწინებული, თუ მას ერღვევა უფლებები, მას ჩვეულებრივ აქვს შესაძლებლობა დაიცვას, ასე ვთქვათ, საკუთარი შრომითი უფლებები და მიუხედავად ამ ხელშეკრულების არარსებობისა, ჩვეულებრივ შეუძლია მათი უფლებებითაც ასე ვთქვათ დაცვა, იგივე სასამართლო გზით იქნება თუ მეორე ალბათ უფრო რთული იქნება. მტკიცების ტვირთი მოცემულ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ დამსაქმებელზე უფრო მეტად არის და იგივე ასეთ შემთხვევაში, რიგ შემთხვევაში შეიძლება დასაქმებული უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდეს. მაგალითად, დამსაქმებელს სურდა ერთწლიანი ხელშეკრულება გაიფორმებინა დასაქმებულთან, რასაც კანონი რიგ შემთხვევაში ითვალისწინებს, მაგრამ ასე ვთქვათ, ხელშეკრულების არარსებობის პირობებში შეიძლება დასაქმებულად ძალიან მარტივად დაასაბუთოს ის, რომ მასთან იყო გაფორმებული უვადო შრომითი ურთიერთობა. ანუ მტკიცების ტვირთი დამსაქმებელს უნდა უფრო გაუჭირდება ასეთ შემთხვევაში. ძალიან ხშირად დამსაქმებლები ამას ვერ აანალიზებენ, რომ შეიძლება რიგ შემთხვევაში მათთვის იყოს უკეთესი გააფორმოს დასაქმებულთან ხელშეკრულება. ვინაიდან თუ მოხდა სასამართლოში გადანაცვლება დავის, იქ უკვე ყველაფერი უნდა დაამტკიცოს დამსაქმებელმა, რომ მოკლევადიანი შრომითი კონტრაქტი იყო და რა პირობებით ჰქონდა შრომითი ურთიერთობა გაფორმებული და სასამართლო პრაქტიკა ის შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში
და როგორც აღნიშნე, დავათ აბსოლუტური პრაქტიკულად უმრავლესობა დასაქმებულთა სასამართლოს ჩვენ წარმოებაში რაც არის გადაწყვეტილი და ძალიან ბევრია ისეთი შემთხვევა, როდესაც შრომითი ხელშეკრულება საერთოდ არ არსებობდა დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის. ამიტომ ეს არ არის წინაღობა დასაქმებულის, რომ დაიცვას მისი შრომითი უფლებები. ვინც მიდის თავისი უფლებების დასაცავად სასამართლოში, უმრავლესობა აღწევს შედეგს. ეს იქნება სამსახურში აღდგენა თუ გაცდენილი ანაზღაურების განაცდურის ანაზღაურება. კარგით, თანხა დავაკისრეთ, თქვათ იმ შემთხვევაში თუ ეს მოქმედი ის არის ორგანიზაცია და შეიძლება კიდევ რაღაც ამოღების საშუალება გქონდეს. აღდგენის შემდგომ თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად დიდხანს ჩერდებიან ისინი სამსახურში. ეხლავე მოგახსენებთ დასაქმებული. ეხლავე მოგახსენებთ იმ სტატისტიკა, რომელიც ჩვენ პროკურორების გაერთიანებაში გვაქვს მეტყველებს, რომ ძირითადი შემთხვევები, როდესაც სასამართლოში მივდივართ, არის მაშინ, როდესაც ადამიანები არიან განთავისუფლებული. ანუ შრომით ურთიერთობებში ადამიანები, როგორც აღნიშნე, ერიდებიან სასამართლოში წასვლას და ძირითადად უკვე სამსახურში აღდგენის თემაზე გვაქვს საკითხი. ხო და მაგასაც თავის პროცედურა აქვს, როგორც სწორად გაათავისუფლო, ხო? ისე რომ პრობლემა არ შეგექმნას დამსაქმებელს. ხო, თუმცა იმდენად დიდად ილახება დასაქმებულთა უფლებების სამუშაო ადგილებზე, რომ დამსაქმებლების მიერ გამოცემული ეს ბრძანებები ძალიან ხშირად არის იგივე არაკანონიერი და ბუნებრივია მე ისეთი შემთხვევა მაქვს, როდესაც რეალურად არაკანონიერად ანთავისუფლებს დამსაქმებელი სამსახურიდან. ეხლა კანონიერად განთავისუფლების შემთხვევაში ბუნებრივია ვერც აღდგენა მოხდება და ვერც განაცდურის ანაზღაურება. ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს არაერთი შემთხვევა, როდესაც დამსაქმებელი, მათ შორის ეს ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ სახელმწიფო კომპანიებშია, შემიძლია აღვნიშნო რამდენიმე მათგანი, იგივე საქართველოს ფოსტა, სადაც ერთი ადამიანი ჯერ გაანთავისუფლეს სამსახურიდან, ანუ ვიდავეთ გაანთავისუფლეს უკანონო სამსახურიდან, ვიდავეთ აღადგინა სასამართლომ, შემდგომში ავტომატურად გაანთავისუფლა, ისევ შემდგომ გაანთავისუფლა, მეორეჯერაც ვიდავეთ 3 ინსტანცია მოვიარეთ და შემდგომ უკვე ბოლოს კიდევ ერთხელ გაანთავისუფლა და აი ეს მომენტი იყო, როდესაც როგორ უნდა გაათავისუფლონ ადამიანი ნორმალურად, ხო? თუ უკანონოდ არ უნდა გაანთავისუფლო ადამიანი წინააღმდეგ შემთხვევაში დავასრულდება. უბრალოდ ერთი დეტალი მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შემთხვევები ჩვენ გვაქვს, რეალობა ისეთია, რომ ამ ადამიანებს ეძლევათ შესაძლებლობა ის განაცდური, ის კომპენსაცია, რაც მათ რეალურად ეკუთვნოდათ ამ პერიოდის უკანონოდ განთავისუფლების პერიოდში მიიღონ. ეს არის არაკეთილსინდისიერი დამსაქმებლის პოზიცია, რომელიც საერთოდ არ უფრთხილდება ორგანიზაციის ბიუჯეტს და იმ თანხებს, რომელიც აბსოლუტურად არასაფუძვლიანად მიდის ორგანიზაციიდან, ახლა იძულებით მოცდენაზე ადამიანს რო დაეკისრება სადღაც კომპანიას რო დაეკისრება რამდენჯერმე 30,000 და 40,000 ლარი პირობითა და შენ კიდევ უშვებ და უკვე ეს სისტემატიურ ხასიათს იღებს, ეს უკვე კომპანიაზე ამბობთ, ხო? ეს არის სახელმწიფო წილობრივ მონაწილეობაზე მქონდა საუბარი, თუმცა კერძო კომპანიებშიც ეს შემთხვევა გვაქვს, მაგრამ ეს უკვე პარტნიორების გადასაწყვეტია იმ ასე ვთქვათ, რომელიც ეს კომპანია რამდენად კეთილსინდისიერად მართავს ხელმძღვანელი კომპანიას და ადგება თუ არა ზიანი კომპანიის ბიუჯეტს ასეთი უკანონო ქმედებებით. და ჩვენ ძალიან ხშირად ხედავთ, რომ აი ეს უკანონო ქმედებები კომპანიაზე გავლენას ახდენს. კომპანიაზე, კერძო კომპანიაზე, როდესაც უარყოფითად მოქმედებს, რა თქმა უნდა, ფინანსები, ხო, თუ 1 წლის და 2 წლის და ასე შემდეგ ანაზღაურება დააკისრა სასამართლო. მაგრამ ეს არ ვიცი რამდენად შედის შრომის ურთიერთობებში, მაგრამ ის სახელმწიფოს მოხელე იქნება ეს ქალაქის მერი, გამგეობა თუ ნებისმიერი სახელმწიფოს დაწესებულება, თუნდაც სამინისტრო. როდესაც უშვებ ადამიანს, 1 გაუში, 10 გაუში, 20 გაუში, ვისაც არ დაეზარა, გიჩივლა და ყველამ რომ მოგიგო საქმე. პირველ ინსტანციაში ვიღაც ცოტა ნორმალური მრჩეველი დავარქვათ თუ იურისტი თუ ვიღაც ხო უნდა ყავდეს რომ ეს საქმე წაგებულია და თუ უნდა მიце ერთი თვის ხელფასი 1000 თუ 1500 თუ ნებისმიერი თანხა მოდით დავამთავროთ აქ გადავუხადოთ ეს ხო თუნდაც 2 თვის კომპენსაცია ან რა ვიცი რაღაც სხვანაირად მოიხსნენ არ გაწელონ ეს აპელაციაში არ გაწელონ კასაციაში და ეს 100,000-ობით და მილიონობით თანხა ეს ხო კომპანიას არ აზარალებს და რაც უნდათ იცოხნია თავის კომპანიისთვის ხო თუ პარტნიორებს სიამოვნებთ ეს ურთიერთობა ეს ხო ბიუჯეტს ამას რა ქვია ამ ხალხის
ასე ვთქვათ მოღვაწეობას. კი ბატონო, აი ამას ვსაუბრობ. პირველი, იგივე ასეთ დაწესებულებას ყავს ბუნებრივია იურისტი და ყველა ხელმძღვანელმა უნდა იცოდეს, როდესაც ადამიანს ათავისუფლებს, კანონიერია თუ უკანონოა ეს განთავისუფლება. ბუნებრივია არ უნდა მოხდეს უკანონოდ ადამიანის სამსახურიდან განთავისუფლება, ვინაიდან მას ექნება შესაძლებლობა იგივე იდაოს და მიიღოს შესაბამისი კომპენსაცია. ანუ პირველი პრობლემა, რომელსაც ვაწყდებით, არის ხოლმე ის, რომ მიზანმიმართულად ხდება კომპანიის, ანუ დაწესებულების მიერ ადამიანთა სამსახურიდან განთავისუფლება. ანუ აქ გვაქვს უკვე პრობლემა, მაგრამ მეორე საკითხი, რომელიც თქვენ აბსოლუტურად სწორად დააყენეთ, არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში რეალურად არ დგება იმ პირების პასუხისმგებლობის საკითხი, რომლებიც აზარალებენ მათი უკანონო გადაწყვეტილებებით იგივე ბიუჯეტს, იგივე ასე ვთქვათ, სხვა დაწესებულების შესაბამის ბიუჯეტს და ასე შემდეგ. ანუ ეს თანხები ისევ ბიუჯეტიდან მიდის, ეს თანხები ისევ ხალხზე აისახება და სახელმწიფო ზარალობს იმ პირდაპირ ვთქვათ, მოდით იმ არაპროფესიონალი მოხელეებით, როცა დაწესებულებაში ყავს 1 კი არა და 5 და 10 იურისტი, ხო შეიძლება გადაადუღო ასე ვთქვათ, ბჭყალებში და ერთი გამოიყვანო ნორმალური, რომელიც ამას გირჩევს, ხო? ან შენთან არის პრობლემა. ხო არ შეიძლება ყველასთან იყოს ეს პრობლემა, ხო? ხო, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს იურისტების პრობლემა ნაკლებად არის, მაშინ როდესაც ადამიანს დისკრიმინაციული საფუძვე სამსახურიდან ანთავისუფლებ, იმის გამო, რომ ის მაგალითად შეიძლება იყოს პროფკავშირულ საქმიანობაში ჩართული, ან სხვა, ან იმის გამო, რომ მან ხმა მოიღო რაღაც უფლების დარღვევის ფაქტზე, ბუნებრივია ხა გააზრებული ექნება აღნიშნული დაწესებულების ხელმძღვანელსაც, რომ თუ კომპანიის ხელმძღვანელსაც, რომ მისი ქმედება არ შეიძლება იყოს კანონიერი, ვინაიდან ეს არის წმინდად უთანასწორო, არათანასწორი მოპყრობა ადამიანის მიმართ, რაც იმ თავითვე კანონით არის, ასე ვთქვათ, აკრძალული. შესაბამისად, აი ეს მეორე შეფუთვის ელემენტი, ანუ უკანონო გადაწყვეტილების კანონიერად შეფუთვის ელემენტი აბსოლუტურად ასევე მიუღებელი რამ არის და ძალიან ხშირად არის ხოლმე მცდელობა კომპანიების მხრიდან რო ავიღოთ საქმეების მხრიდან საყვედური, ორი საყვედურის მერე ვათავისუფლებთ, ხო? როგორ წერია ის? ანუ კი ბატონო, ერთი დარღვევა. ხო, გაფრთხილება საყვედური და ესეც ამასაც რო არაკეთებ და პირდაპირ უშვებ. თუნდაც უკანონოდ მიეცი შენიშვნა, აი მაგალითისათვის, ხო, ნუ ეგეც ასე ვთქვათ, კიდევ ერთი კანონდარღვევა ბუნებრივია, რომელზედაც ვერ ვიტყვი, რომ სწორი იქნება, მაგრამ ჩვენ მაგალითად შემიძლია მოვიყვანო, აგერ რუსთავში ვართ, რუსთავის აზოტის შემთხვევა, სადაც 350 თანამშრომელი, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ სამსახურში მისულმა ლებმა, ასე ვთქვათ, კართან აღმოაჩინეს, რომ თურმე განთავისუფლებულები არიან სამსახურიდან და დღესაც მესამე ინსტანციაში გვაქვს, ორი ინსტანცია, ასე ვთქვათ, სასამართლო მოვიგეთ, უზენაესში გასაჩივრებული აქვს მხარეს რუსთავის აზოტს, დღემდე ვერ გავიგეთ, რატომ მოხდა ამ ადამიანების სამსახურიდან განთავისუფლება. ნაწილი მათგანი იყო შიგნით დარჩენილი და გარეთ ვერ გამოდიოდნენ, ნაწილი შიგნით ვერ შევდიოდნენ. თავარია შედეგი იქნება, ალბათ, დარწმუნებული ვარ, იქნება, რასაც ხვებით, შედეგი უნდა იყოს. კი ბატონო, ანუ ეს არის, ანუ ორმა ინსტანციამ სასამართლომ მიიჩნია, რომ ეს დამსაქმებლის ბუნებრივია ეს ქმედება აბსოლუტურად უკანონო იყო, მიიღო გადაწყვეტილება პირთა სამსახურში აღდგენის და იძულებით განაცდულის ანაზღაურების თაობაზე. ამ ეტაპზე უზენაეს სასამართლოში ვართ და აქვე ველოდებით უკვე ჩვენ განჩინებას შესაბამის. ანუ თქვენი წარმატებით დამთავრების, რასაც გისურვებთ წარმატებას, შეიძლება გაკოტრდეს კიდეც აზოტის. იმდენი თანხა ექნება ასამაზღაურებელი. ამითი ნამდვილად არ გაკოტრდება, უბრალოდ ეს უნდა იყოს რეალურად მაგალითი იმისა, რომ ადამიანთა ასეთი ღირსების შემლახავი, დასაქმებულების მიმართ ასეთი ღირსების შემლახავი ქმედებები არის იმ თავითვე მიუღებელი და ამის გამო რეალურად დამსაქმებლები უნდა გრძნობდნენ იმას, რომ პასუხი მოეთხოვებათ. აი ეს არის რეალურად ის, რომ დიდი მადლობა. ჩვენი სამწუხაროდ დამთავრდა, ძალიან საინტერესო საკითხებზე ვისაუბრეთ. წარმატებებს გისურვებთ ანუ მოქალაქეების შრომითი ურთიერთობების და უფლებების დაცვის სფეროში და საერთოდ ზოგადად პიროვნულად. ჩვენი გადაცემა დამთავრებულია, ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ პარასკევს 19 საათსა და 30 წუთზე. კარგად ბრძანდებოდეთ.